საბჭოთა საქართველოს ცხოვრებიდან ბოლშევიკების 6 თვის ბატონობის სურათი. ამ სახელწოდების მოხსენებით სტამბოლში 1921 წლის 20 სექტემბერს ემიგრანტი ნიკოლოზ ჭუმბურიძე საქართველოდან განდევნილი მთავრობის წევრების წინაშე წარსდგა. საქართველოს გასაბჭოების შემდგომი 6 თვე სოციალ-დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა დეტალურად 70 გვერდიან დოკუმენტში აღწერა. მას შემდეგ აღნიშნული მასალა ქართული ისტორიოგრაფიისთვის უცნობი იყო, თუმცა ამჟამად იგი საქართველოს ეროვნულ არქივში ინახება. ამ დოკუმენტის მნიშვნელობა იმ შემთხვევაში, რომ ამ პერიოდის ისტორიაში თითქმის არაფერი იყო ცნობილი, ხო, კოლია ჭუმბურიძე დეტალურად განმუხცემს სხვადასხვა ისტორიულ ფაქტებს, ასევე სახელმწიფო ორგანოების მუშაობის შესახებ, ჩეკას მუშაობას, წითელი არმიის ყოფნას საქართველოში და რაღაცაა ქართული ხალხის განწყობას მათ მიმართ. მოხსენება არის სხვადასხვა ქვეითებად დაყოფილი, თავიდან იწყება პირველი პერიოდის შესახებ, თუ რა ხდება ბოლშევიკური რეჟიმის დამყარების შემდეგ და ძალიან მნიშვნელოვანი ცნობები აქვს აგრეთვე ბათუმში ქემალისტებთან ბრძოლაზე, რომლის შედეგადაც გენერალმა გიორგი მაზდინაშვილმა თითქმის შეინარჩუნა აჭარა თავად დღესის თურქეთის რესპუბლიკის შემადგენლობაში იქნებოდა. შემდეგ მას მოყავს დეტალურად დაყოფილი აქვს სხვადასხვა სახელმწიფო ორგანოების მუშაობის შესახებ. ის აღწერს წითელი არმიის საქართველოში ყოფნას და მდგომარეობას, მესამე ვრცელი თავი ეხება ქართული ხალხის განწყობას და ზოგად სურათს ბოლშევიკებთან, ხოლო ბოლო თავში ის კრიტიკას არიშურებს თავისივე თანაგუნდელების მიმართ, ეუბნება, რომ ის რომ დღესდღეობით ჩვენზე კარგს ლაპარაკობდნენ წინამთავრობაზე, ეს ბოლშევიკების დაბალი პოპულარობის გამოწვეული და ჩვენ უნდა მოახერხოთ, რომ გავაანალიზოთ ის წარსული შეცდომები, რაც ჩვენ დავუშვით და როდესაც უკვე მთავრობაში დავბრუნდებით, ეს შეცდომები აღარ უნდა მოგვივიდეს. ამ საკმაოდ ასრულებს ამ ნაწილს ისეთი მესიჯებით, რომელიც აუცილებლად გასათვალისწინებული იქნებოდა ემიგრანტული მთავრობის წევრების მიერ. ნიკოლოზ ჭუმბურიძის მოხსენება 1921 წლის 17 მარტიდან 28 აგვისტომდე პერიოდს მოიცავს და იგი საქართველოს გასაბჭოების შემდეგ ბევრ საინტერესო დეტალთან ერთად პოლიტიკური პარტიების ურთიერთობასაც განიხილავს. სწორედ ეს ისტორიულად მნიშვნელოვანი ფაქტები გახდა მიზეზი იმისა, რომ ეს მოხსენება წიგნად დაბეჭდილიყო. დოკუმენტი ეროვნული არქივის თანამშრომლებმა გამოსცეს და თან მნიშვნელოვანი ფოტომასალაც დაურთეს. ჩვენ გადავწყვეტეთ ეს მოხსენება სრულად იმავე სახით გამოკვეცა, როგორც ეს არის იგივე, ასე ვთქვათ, გრამატიკული შესაძლებლობითაც და ანუ ერთ-ერთში გავაკეთეთ მისი, ასე ვთქვათ, წიგნად გამოცემა. გამოცემაში ჩვენ, როგორც მოახსენეთ, არაფერი არ შეგვიცვლია, უბრალოდ დავხვდეთ წინა სიტყვაობა, პირთა განმარტება, სხვადასხვა უცნობ პირთა განმარტება, თუ ვინ რას წარმოადგენდა იმ დროისთვის და ფოტო ჩანართი. საქართველოს გასაბჭოებასთან დაკავშირებით ეროვნულ არქივში ჩატარდა ორდღიანი ღონისძიება, ეს გახდა საჯარო ლექცია, მასზე წარმოდგენილი იყო ჰაროლდისა და ლევილის ფონდებში დამუშავებული მასალები და ამ მასალების საფუძველზე სამეცნიერო კვლევები. ზოგიერთი ეს დოკუმენტი დღემდე გამოუქვეყნებელი გახლდათ, ასეთ მასალას მიეკუთვნება წიგნი, რომელიც დღეს პირველად გამოქვეყნდა და ამ წიგნში შესული არის სოციალ-დემოკრატიული პარტიის ცნობილი წევრის ნიკოლოზ ჭუმბურიძის მოხსენება საქართველოს ოკუპაციის პირველ 20 თვესთან დაკავშირებით. აღნიშნული მოხსენების დედანი აქამდე საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის არქივის ჰარვარდისა და ლევილის კოლექციებში ინახებოდა. წიგნის წარდგინებასთან ერთად საჯარო ლექციაც გაიმართა, რომელზეც მოხსენებით ისტორიკოსები წარდგნენ. განხილვის მთავარი თემა კი ეროვნულ არქივში დაცული საქართველოს ოკუპაციის ამსახველი მასალები იყო. დაინტერესებულ მკითხულს სოციალ-დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთი ლიდერის ნიკოლოზ ჭუმბურიძის ცნობილი მოხსენების გაცნობა ამიერიდან წიგნის მაღაზიებსა და ბიბლიოთეკებში შეეძლებათ.